მატჩის კომისარი გია სანაძე. სიტყვას გადავცემ ჩემს კოლეგას სულხან არჯევანიძეს, რომელიც გაგაცნობთ ხუთეულებს და შევუდგეთ დღევანდელ მატჩს. მოგესალმებით ქალბატონო და ბატონებო. სეზონი დამთავრდა. სულაბერიძე სამიანი ჩააგდო სულაბერიძემ. 6 გუნდის მოყვარულს და მხარდამჭერებს ბუნებრივია სურდათ რომ დიდი ფინალი ამათ ეთამაშა, მაგრამ ახალ შეტევას ლომაშვილი სამიანი არასრულად ცოცლაძეს გაუტანა კუთხეში და ცოცლაძემ ჩააგდო და სამგულიანი იყო მისი ნატყორცნი. ნახოთ თუ უპასუხებს ბოიკინი სამიანს. ცოცლაძე სწორედ ჩვენება ახლა ესროლა სამქულიანი, ესე ზუსტია. ჩააგდო. კინი. ბოიკინმაც უპასუხა. აკლია ბრაუნინგის მხრივ ქუთაისს ანაზღაურებს აშკარად მური. გამოუტანა ლონდარიძეს, მორიგი სამიანი, ესე ზუსტია. ანუ კარგი და საინტერესო თამაში გვაქვს. მარქვეშ ხარაბაძე. შეტევა თუ გამოვა 2-2-ზე ოსტინი და ზუსტია. პირველი ქულები ლარისთვის. ბოიკინი. ბოიკინი, შემდეგ სოსელია, სამქულიანი. მარტოა ეს მისი ადგილია, როგორც იტყვიან, ჩააგდო, მაგრამ ბოლომდე არა, არაზუსტი გადაცემა, ოსტინი ფარქვეშ, შემდეგ სოსელია. ვერ დაიმორჩილა კარგად ბურთი, ვერ შეძლო ყორცნა, აი ახლა შრო შეასრულა და ბოიკინი, სულაბერიძე. სამიანი გაუშვა, ჩააგდო სულაბერიძემ. ბურთი ჩაუვარდა ხელებში დარბაიძეს და ბოიკინი. სულ არ ელოდა, თვითონ ისევე მიუვიდა ბურთი ნახოთ ამ სამიანს როგორ ჩააგდო. სამიანი მური მარტოა, ვერ გამოიყენა ეს შანსი მურმა, კვლავ სტუმრებისაა. კარგია ლონდარიძე. დიდებულ შემდეგ ლონდარიძე ორი მეტოქე მასთან, ხარაბაძე, იაგორაშვილი, სამქულიანი ჩააგდო. ხსნის, თუმცა ვეღარ დაამატა, საბოლოოდ ლონდარიძე. აბა ოთხქულიანი შეტევა თუ გამოვა. გამოვიდა, კი ბატონო. ბოიკინი იწურება შეტევისთვის განკუთვნილი დრო, სამქულიანი ბოიკინის. მური. შორეული ორიანი ჩააგდო მურმა და ექვსი ქულით გაიყვანა თავისი გუნდი წინ წუთში. აი მასმიზნელთაგან კი მიუწვდომელია ოკუნიემი, უფრო მები შეტევის არ ვარდება ლონდარიძე. თან მივიდა აცილებული ბურთი, ლონდარიძემ გაუშვა მური, შევიდა შონ მური, ვერ ჩააგდო ბრძოლა ბურთისთვის. ბელმა მოხსნა. ბელმა მოხსნა, ლონდარიძე სამიანი ჩააგდო, ბრავო ლონდარიძე. მოკლედ საბოლოო ანგარიშის დაფიქსირებას. ბერეკაშვილი სამქულიანი არ ვარდება. აზრი არა აქვს, დამთავრდა მატჩი 86-80. აი ამ ანგარიშით გაიმარჯვა ორბმა, დაიკავა ჩემპიონატში მესამე ადგილი ბუნებრივია ულოცავთ გუნდს აი ამ წარმატებას. მომავალში კი ორივე გუნდს უსურვოთ წარმატებები, ჩვენც. მე მგონი უნდა დაველოდოთ.